ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. არ არის არანაირი გასართობი ახალციხეში და რა თქმა უნდა ვისურვებდი რომ იყოს, იმიტომ რომ ახალგაზრდა ვარ და ნუ არ მიდი ხო უნივერსიტეტის მერე სახლში მივდიოდა. მაგალითად კლუბები ვით რამე იყოს, იყოს ბარები. ახალციხეში ახალგაზრდებისთვის ბევრი გასართობი არ არის, მაგრამ ნებისმიერ ახალგაზრდა შეუძლია მოიმოქმედოს რამე, თუ უნდა გართობა, შეიკრიბონ თუნდაც ახალგაზრდული ჯგუფები და თვითონვე მოიფიქრონ თუ რით შეიძლება გართობა. ახალციხეში ვაფშე არ არის არც ერთი გასართობი თანჩონი ასაკის ბავშვებისთვის. ამიტომაც სასურველი იქნებოდა მაგალითად კინო რომ გახსნილიყო ახალციხეში, აი მაგალითად გავიდოდით. ან რამე კარგი პარკი თავისი კარუსელებით და რა. სამწუხაროდ ახალციხეში არანაირი გასართობი არ არის ახალგაზრდებისთვის. საერთოდ თავისუფლები ვართ, ჩვენ თავისუფალ დროს ვერანაირად ვერ მოტარებთ კარგად. კარგი იქნებოდა თუ გაიხსნებოდა აი რაიმე კაფეები არიან ახალგაზრდული ცენტრები, სადაც ახალგაზრდებს შეეძლებოდათ რომ შეკრებილიყვნენ და რაღაცა თავისუფალი დრო გაეტარებინათ, ძალიან კარგად. მე ახალციხეში უკვე 2 წელია ცხოვრობ და სამწუხაროდ ახალციხეში არანაირი გასართობი არ არის. ელემენტარული პარკი არ არის, რომ წესურად დაჭიდა და დაისვენა. კარგი იქნება რომ ამ თავრობამ თუნდაც ახალციხის გამგეობამ ამ რამე მიზრუნოს და რაღაცა ისეთ გააკეთონ, რაც ახალგაზრდებს სიხარულს მოკვრის.